இன்ன ვიდეოში შევეხეთ સ્ટોქსის თეორემას და მოდი ვნახოთ સ્ટોქსის თეორემა რამდენად მუშაობს ჩვენთვის ნაცნობი რთარებებში. მოდი ავაგოთ ესეთი სიტუაცია. ესე იგი, გვაქვს თქვათ, ანუ სამგანზომილებიასკი ხატავ, მაგრამ რეალურად ამ სამი განზომილებიდან x y სიბრტყეში გვაქვს რაღაცა ზედაპირი რაც გვაინტერესებს, ხო? რაღაცა რეგიონი რაც გვაინტერესებს. აქეთ გვაქვს z-ი ა ეს რეგიონი იყოს თქოე პიროვითათი ერი ა რეგიონი და მინდა ავიღო წირითი ინტეგრალი ამ რეგიონის გარშემო ეს წირი არის უკეთ უნდა ემთხოვდეს მაგრამ რთულია ა ც იყოს ეს წირი და ორიენტირებული არის საათის ისრის მიმართულების საწინააღმდეგოდ და მინდა ვიპოვო ინტეგრალი ესე იგი წირითი ინტეგრალი f და წეროთ if daring,садац моды f-ი იყოს ასეთი რაღაცა. ესე იგი, f-ი იყოს ვექტორული ველი, რომელსაც აქვს p კომპონენტი და აქვს q კომპონენტი. მაგრამ ეგ არის და ეგ, ანუ i და j მიმართულებით აქვს კომპონენტები, ესე იგი ამ სიბრტყეში ცხოვრობს, აქეთ-იქით არის, არ ვიცით როგორი ზუსტად როგორი vectorul veliia s adra miersuloba oks, magram nu asat vectorul veliia ar ga achnia moklets as shesabamisi komponenti, kho? Da akhla minda vipo ai es integrali, ogon minda gamouiqeno Stokesis teorema. Akhla ras meubneba Stokesis teorema. Meubneba rom es integrali igivea, rats ormagi integrali am zedapirze, razedapirits gwa interesebs, romelic mtliana daris aiam xy sir dqeshi, kho? Modi principish pers sheusabameb, esaygi aiam ზედაპირზე და აქ არ უცრია უნდა წეროს ჯერ მაგრამ ბოლოს უნდა გამრავლდეს უბრალოდ ფართობის ელემენტზე ხო? ეგ ვიცი. იმედია რომ ანუ ზემოთაც გიომიწერია, თუნდაც ხო 110, მაგრამ ნუ ესეთ აღნიშნე ზედაპირის ფართობი, აქ 10 აღნიშნავ. 10 რატომ აღნიშნავ? შეიძლება მერე მერე მიხუდა შეიძლება რაღაც ნაცნობს გავდეს. მაგრამ მოკლედ რას მეუბნება მომ ეს ტოქსის თეორემა მეუბნება რომ უნდა იყოს აი SDD-ე, აი AMD-ის ტოლი, ხო? აი AMD-ის ტოლი. ანუ მე ახლა მჭირდება დავთვალო f-ის როტორი, როგორია. და ნუ მე მე მომიწევს კიდევ გავამბროლო ერთეულოვანი ვექტორზე, მართობულ ერთეულოვან ვექტორზე ამ ჩვენი z-დაპირის, მაგრამ მოდი ჯერ, ანუ თვითონ აბიჯით წავიდეთ წინ. ესე იგი, დავთვალოთ მოდი როტორი f-ის, გამეორებაც იქნება თან. რომ ვიპოვოთ, გვინდა დეტერმინანტი 3x3-ზე матриცის, სადაც z-ს ტრიხონში გვაქვს ერთეულოვანი ვექტორები, მეორე სტრიხონში გვექნება ddx de de y-i ta de dzeti, ხო, ანუ ნაბლას კომპონენტები პრაქტიკულად და მესამეში გვექნება თვითონ f-ის კომპონენტები, ოღონდ ნული იქნება მესამე კომპონენტი, რადგან არ აქვს, ხო, შესაბამისად ნული. ახლა ეს რა იქნება? Ну i როცა არის, ანუ i შესაბამისად ის წევრისთვის გვექნება, აი ამისი დეტერმინანტი პრაქტიკულად. de de y-ი და ნული მომცემს ნულს, ესე იგი i გამრავლებული ნულს - ddz/dq, ესე იგი q წარმოებული z-ით, ხო? ანუ q არ არის z-ის ფუნქცია, მარტო x-ის და y-ის არის, ამიტომ ეგეც შეიძლება ნული. ეგეც შეიძლება ნული. ამას გამოკლებული g გამრავლებული dd/dx და ნული, dd/dx-ის ნული მომცემს ნულს - dd/dz და p, ესე იგი p წარმოებული z-ით, ისევ ნული. და ამას დამატებული k გამრავლებული dd/dx და q, ესე იგი q-ს წარმოებული x-ით კია წარმოებული x-ით, მინუს დე დი y და p, ანუ p-ს წარმოებული y-ით. ზოგაა? p-ს წარმოებული y-ით. ესე იგი, გამოგვივიდა საბოლოო ჯამში, რომ ესენი უბრალოდ gakra, ნულებია სულ და k გამრავლებული, აი ამ გამოსახულებაზე არის თორმე როტორი f-ის. ხა? ახლა რادارჩა აქ რეალურად, დაგვჩა ერთი რაღაცა, უნდა გამომრავლოთ მარცხვულ ერთეულოვნან ვექტორზე მაგრამ რო დაუფიქრდეთ ახლა მარცხვული ამისი იქნება ნებისმიერი რაღაცა რაც არის z-ის მიმართულებით, ხო? იმიტომ რომ ეს არის x y y ცირტყაში. და ერთეულოვანი ვექტორი, რომელიც z-ის მიმართულებით არის მიმართული არის კ, თვითონ. ანუ სხვაგარაძრომ თქვაც ამისთვის ერთეულოვანი მარცხვული ვექტორი არის თვითონ კ ერთეულოვანი ვექტორი. შესაბამისად გამოდის რომ ახლა ეს უნდა გამრავლება სკალარულად კ-ზე, ანუ კ გამრავლება კ-ზე უბრალოდ მოგვცემს ერთს. და გამოგვივიდა რომ აი აქაც უნდა ჩაჯდეს როტორი f-ის არის აი ეს ნაკილი ხო? ესე იგი აქ უნდა დავწეროთ d q შეფარდებული d x-თან - dp კოფეილი კოფეილი ვთქვი შეფარდებულიც არა ასტორი ინსტინქტუროთ თქვი d q წარმოებული x-იც dp ეს კი არა q წარმოებული x-იც და p-ს კერძო წარმოებული ბოლომდე ფორმალურად ვიყობანem იგრიკით. ახლა ეს რა არის? შეიძლება გეცნობოთ ვიღაცებს, ეს არის გრინის თეორემა. ხო? ანუ გრინის თეორემა ზუსტად რომ დაუკვირდეთ, აი ძალიან ადაქ რაც გვიწერია. ეს არის გრინის თეორემა. და აღმოჩნდაა ესე იგი რომ თურმე સ્ટોქსის თეორემის კერძო შემთხვევაა გრინის თეორემა, როცა ერთ სიბრტყეში გვაქვს ზედაპირი, ხო? That შეიძლება უცნაურადაც გამოიყურებოდა თავიდან რაღაც რენდომი, ანუ შემთხვევითი რაღაცა, მაგრამ ეხლა ნათლად ჩანს რომ თურმე უბრალოდ ეს არის ა ვექტორული ნამრავლიდან ert1 კომპონენტი ხო 3-დან უბრალოდ 2-ი ხრება, იმიტომ რომ აქ ნულიანი მაქვს